Украинский президент Володимир Зеленский გათავისუფლებულ ქალაქ ხერსონში ჩავიდა, სადაც მთავარ მოედანზე დროშის აღმართვის ცერემონიას დაესწრო. Მოედანზე ასობით ადამიანი იყო შეკრებილი, მათ უკრაინის პრეზიდენტმა სიტყვითაც მიმართა. Володимир Зеленским თქვა, რომ ამ ქალაქის გათავისუფლება არის დიდი ნაბიჯი ომის დასრულებისკენ და პირობა დადო, რომ გააგრძელებს ბრძოლას მთელი ქვეყნის გასათავისუფლებლად. Სიტყვით გამოსვლისას მან ასევე მადლობა გადაუხადა სამხედროებს, ხალხს და დასავლეთის ქვეყნებს მხარდაჭერისთვის. Ამავე დროს Володимир Зеленским გაიმეორა, რომ საოკუპაციო ძალების გასვლა არ ყოფილა საჩუქარი ოკუპანტისგან. Ამ გამარჯვების ფასი ძალიან დიდი იყო. Ბევრი ჩვენგანი დაიღუპა და ბევრი დაიჭრა, განაცხადა უკრაინის პრეზიდენტმა.